ამურჯობა, მეგობრებო, ვაგრძელებთ ჩვენ სერიას master class-ების. მაშინ მან ამას თქვით, იზოლაციაში ვართ, მოდი ვისაუბროთ რა თემაზე და დღეს ჩვენ ვაგრძივით მეორე master class-ი ძალიან საინტერესო თემაზე, ეს არის კრიზის მენეჯმენტი. აა რა თქმა უნდა, აა მე არ მინდა თავიდან მე მინდა თქვა, რომ თავიდან ბოლომდე აპოლიტიკური თავიდან მე მინდა ხაზი გავუსვა იმას რომ რაზეც აკვირსაუბრებ, არავითარ შემთხვევაში არ ეხება არავის კონკრეტული ადამიანის არც არ ლანძღავ, არც ვაფასებ. უბრალოდ მე მინდა რომ დღეს თქვენ შეგახედოთ კრიზის მენეჯმენტზე, როგორც ლიდერშიპის, ესე ვთქვა, ანუ ლიდერობის ხელოვნების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ინსტრუმენტზე. მე დაუწერ თავიდან და ჯერ გეტყვით რატომ მაღ მე ამ თემაზე ზოგადად, აა, უბრალოდ ვისაუბრო რა, მოდი მანდ ნუ დავიწყოთ. აა, ჩემი კარიერის განმავლობაში ხუთჯერ ვიყავი კრიზისულ სიტუაციაში. ეს ეს მართავდი სხვადასხვა სახის კრიზისულ კომპანიებს, ან კრიზისულ, ასე ვთქო, მდგომარეობებს და ნუ ძალიან წარმატებულადაც მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ხუთივე გამოცდილებამ ძალიან ბევრი რაღაცა მომცა და ძალიან ბევრი რაღაცა მასწავლა. ზოგადად, მე როდესაც არის კრიზისი, აა, რა თქმა უნდა, კრიზისის მომმინში რაღაცეების ეს თქო გარკვეულად აប្រალება და ასე შემდეგ ეგ ეს საკითხი არის და ეგ არავითარ შემთხვევაში კრიზისის დროს არ უნდა ხდებოდეს ეს მე რე საკითხი არის რომ გარკვეულად ამოხტა როგორ მოხდა مين შეცდომა დაუშვა და ასე შემდეგ რა თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი არის რა რომ ვიცავოთ რომ კრიზისს გან ამ ყოველთვის გამოდივართ უბრალოდ ელიერები ა ხო ანუ ყოველთვის გამოდივართ უბრალოდ ელიერები кризисули სიტუაციებიდან და პრინციპში ჩემი გამოცდილებაც ამას მეტყველებს. აიმიტომ რომ როგორი რაღაცაა ეს აი ლიდერშიპის თვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ძალიან მაგარი უნდა, ძალიან მაგარი ლიდერი უნდა იყოს, რომ შეძლო კრიზისული სიტუაციების მართვა და სიმართლე რომ გითხრათ, ერთ-ერთი ყველაზე მთავარი გამოწვევა არის ალბათ ყველაზე რთული მომენტი ლიდერშიპის არის სწორედ ეს მომენტი, როდესაც შენ კრიზისულ სიტუაციაში ხარ და კრიზისული სიტუაციებიდან უნდა შეძლო კომპანიის გუნდის, ქვეყნის გამოყვანა რა. კიდევ ერთხელ ხაზგაუსვამ, რომ არ એમ საქაუბარი კონკრეტულად დღეს რომელიმე ადამიანის მოქმედებაზე ან რომელიმე ქვეყნის ხელმძღვანელის მოქმედებაზე, უბრალოდ ხაზი მივდავი ისე ვთქვათ სიტუაციას, რომელსაც ჰქვია კრიზის მენეჯმენტი. კრიზის მენეჯმენტის დროს არსებობს რამოდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. ეხლა ყოველთვის ნუ გავავავლებთ პარალელს ესე თქვა პანდემიას, რატო? იმიტომ რომ ყოველთვის პანდემია არ ხდება. ბევრი სხვადასხვა ერე ტიპის კრიზისი არსებობს, თუნდაც ეს ბიზნესი არსებობს არის რა რომ გაყიდვების მკვეთრი დაცემა არის, არის პრობლემა რომ მომგებიანობაში, რაღაცა პრობლემა არის, არსებობს ისეთი პრობლემაც რომ შეიძლება იყოს ადამიანები გავიდეს, ბოდიში, კომპანია გავიდეს. უბრალოდ заралзе და მეરે გავიდეს ესე თქო გაკოტრების რეჟიმზე და ასე შემდეგ. ანუ პეური სხვა სხვანაირი პრობლემა არსებობს ესე თქო ბიზნესში, როდესაც კრიზისული სიტუაციებია და მართო იგი, ну, სახელმწიფოშიც ბუნებრივად რა. მაგრამ თავარი არის სხვა რაღაცა. აქ თავარი არის როგორი მიდგომა გვექნება ჩვენ. ანუ პირველი წესი არის ესეთი, რომ კრიზისული სიტუაციის დროს არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაიწყო გარკობა, რატომ მოხდა ეს კრიზისი, ვისი ბრალი იყო და вин да уж что это знама а это товари წესი это так ра амодроулат ари რაიცე რომ ძალიან არასწორი არის კრიზისული სიტუაციაში რომელიც შეიძლება იყოს კიდევ ერთხელ ხაზგაუსნა ან ქვეყანაში ან კომპანიაში ნებისმიერ სხვა სტრუქტურაში და ორგანიზაციაში არასწორი არის კრიზისული სიტუაციის დროს ნებისმიერი ესე ვთქვა ადამიანი იყოს на ну в смысле, как там, структуры, в чем от генерализации, есть критики, критиков, если так сказать, ну, акритикებთ, это а, რაღაც გარკვეულ გადაწყველებებს რატო? Имитиру кризисную ситуацию в сwidetildeбеше, sebagaimana миси мартва. Ану, პირველ რიგში, рванებებთ, рато мохта эс квалиферида, эс гаварквиოთ. Мэри, имитиру, родეს цесхли антия имазе аравин арсаубросу, ро რატომ გაჩნდა ეს ცეხლი? ანუ მე ყოლა ფიქრობ სიმაგზური მოდი ჯერ ცეხლი ჩავახრობ და მერე ვილაპარაკოთ ამაზე. ყოლა კრიზისულ სიტუაციაზე არსს არის ესეთი ცეს. მეორე ნიშნულოვნებით წესი არის რა. რომ კრიზისული სიტუაციის დროს როგორი ლიბერალური ან დემოკრატიული მართლობაც არ უნდა გქონდეს, ხო, იმაში შენ სტრუქტურაში ისე ვინტერნეტის პრობლემა, აა არა, კარანაერე ნიშნულობა როგორაა სტრუქტურაში ხარ ხო? ანუ დემოკრატია, ლიბერალიზმი ყველაფერი გადადის და გადადიხარ ეგრევე დიქტატურაში. რატო? იმიტომ რომ კრიზისული სიტუაციის დროს უნდა მიიღო გარკული ფასადებით ერთპირობული გადაწყვეტილებები. ყველაზე მნიშვნელოვანი არის რა რომ ლიდერი, რომელსაც ადამიანები მიყვებიან. თვითონ ლიდერობა რას ნიშნავს? ლიდერობა ნიშნავს იმას, რომ თუ მოყვებიან ადამიანები, მაშინ შენ ხარ ლიდერი. ნუ ამ კონკრეტული ბიზნესისთვის, რომ ლიდერს რა რა თაობის განსაზღვრებიც აქვს რა. ანუ მაშინ ხარ ლიდერი, ეს რას ნიშნავს, ნახე, რომ აა შენ როცა ხარ ლიდერი, შენ უნდა ჩანდე. შენ უნდა იღებდე შენს თავზე პირველ დარტყმას. ლიდერი, რომელიც მართავს კრიზისულ სიტუაციებს, ხო, არის ადამიანი, რომელიც დაუშვებს შეცდომებს კრიზისული სიტუაციის დროს. იმიტომ რომ გამორიცღულია კრიზისული მდგომარეობის დროს შეცდომები არ დაუშვა, რა. და ეს შეცდომები რაღაცა თავსერсит ეპათიება. აა ამ ესე ვთქვათ ხელმძღვანელს, ახლოს სიტუაციები კრიზისულ მდგომარეობაში, როდესაც Вирацам უნდა მიიღოს გადაწყვეტილება ცუცსა და უარეს შორის. რაღაცა უნდა გაწირო. მათ შორის შეიძლება ადამიანების სიცოცხლესაც იყოს საუბარი, რომდესაც არჩევანი უნდა გააკეთოს ვიღაცამ, ან ვიღაცა გაწიროს ეხლა, ან უფრო დიდ საშიშრობაში ჩააგდოს სხვა ადამიანები. აი ეს არის კრიზისული სიტუაციები, სადაც ძალიან ანუ თუ დაждები და დაიწებხა დემოკრატიულად განხილვას აი ამ ყველაფრის რომ რა გავაკეთოთ და რა გადა ვიდრე ეს უერმი იქნება გადაწყდილებოს დროს დაカーგავ. კრიზისულ სიტუაციებში კიდე დრო არი განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი. აი, იმიტომ რომ დროის მართვა ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ციაში მმ როდესაც შენ ხარ, როდესაც შენ ხარ კრიზისულ იმაში, მდგომარეობა შემოკლით ინტერნეტი მიჭედაოს და მაგით რააც ფეთები არის, აუროულთან ვიდეოშიც იქნება ეგრე, ისე ბოდიშს ვიხდი რა თქმა უნდა. ა კრიზული სიტუაციის დროს დროს ზანდინ ნიშნავ. როდესაც გამოდის ლიდერი, ლიდერმა უნდა აიღოს საკუთარ თავზე პასუხისგებლობა, შეცნო მის პასუხისგებლობა, ხოდა მე, მაგრამ ამის გარდა არის კიდემ მნიშვნელოვანი რა, ესე კრიზული სიტუაცია შეიძლება ერთ დღეში არ აღმოიფროს. კრიზული სიტუაცია გრძელდება. და ამ მნიშვნელოვანი არის რა, რომ გუნდი გზნობდეს, რომ მას ლიდერი იყოს, ანუ ის უნდა ხედავდეს მაგას, ანუ პირველ პლანზე უნდა იყოს ის, მას უნდა კონდეს კომუნიკაცია ყველასთან, ვინც არიან ეს თქო გუნდის წევრები, აუცილებელია, ძალიან მნიშვნელოვანი არის რა, რომ პოზიტიური მესიჯების გაგზავნა შელიბა სიტუაცია იყოს ისეთი რა რომ უბრალოდ არ შეგილია რომ პოზიტიური მესიჯი გააგზავნო იმიტომ რომ უბრალოდ პოზიტიური არაფერი არ ხდება რა მაგრამ აი ამ დროს შენ როგორც ლიდერი უნდა გამოხვიდე და თქვა რომ მე ბოლომდე ვიბრძოლებ და ამას მაინც გავაკეთებ მე მაინც დავამარცხებ ამ გამოწვევას მე მაინც მოაგვარებ ამ პრობლემას ჩვენ მაინც შევძლებ რაღაცის გაკეთებას ხვდებით რა არის აი ეს არის მნიშვნელოვანი იმიტომ რომ კუნდი თუნდაც მოსახლეობა არა აკნეშნობა ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის რომ გრძნობდნენ აი ამ მოტივაციას იმიტომ რომ თავარი პრობლემები კრიზისულ სიტუაციებში იწება პანიკის დროს და პანიკა ანუ პequivariant ადამიან მოუწოდებს ხოლმე რომ ზოგადად არაკვე პანიკას არაკვე პანიკას არაკვე ესაი დაახლოებით რგორი რაღაცა იცი რომ ადამიანს როეუნები აა დაწყნარდი და ეს ის სიტუაციაა რომელიც არაზუს არ აწყნარებს არავის ხო? იმიტომ რომ ამ სიტუაციაში ყოველთვის უფრო მეტად ღიზიანდება. დაახლოებით იგივე არის კრიზისული სიტუაცია არის და ვიღაცა გეოვნება პანიკას არაკვე. არა, ეს არ არის საჭირო, ანუ ყოველთვის არის საჭირო პოზიტიური მესიჯების გაგზავნა. და ნახე რა არის რომ კრიზისული სიტუაციების მართვისას შეიძლება იყოს რაღაც ნაბიჯები რა, რომელიც გარკვეული გარკვეულ მომენტში შენ შეძელი და აი ეს ნაბიჯები ეს ვთქვათ წარმოთებით გაიარე რა რაღაცა გამარჯვებები აქვს რაღაცა კონკრეტულ მომენტში რა უნდა გააკეთო იცი ეს გამარჯვებები უნდა ძალიან მაგრად გააpiarო ხომ ხებეთ ანუ ძალიან ხმამაღლა უნდა ისაუბრო იმაზე რომ იცი რაა ჩვენ აი ეს პატარა გამარჯვება მოვიპოვე და ეს ნიშნავს იმას რომ ჩვენ კიდე გავიმარჯვებთ აი ამ ყველაფერს და ჩვენ ძალიან მაგრები ვართ და ერთად შევძლებთ და აი ეგეთი მესიჯები გჭirdება ნებისმიერ небысмер ситуациях შეხვდებით მე ძალიან რთული კრიზისული სიტუაციების მიმართია სადაც 1000 კაციან კომპანიაში დავთჩით სამი ადამიანი და ამ სამ ადამიანმა დღეს ისო ფეხზე დავაყენეთ ეს თქო ამ კრიზისული სიტუაციის მერე ეს კომპანია და ეს კომპანია დღესაც არსებობს ძალიან წარმატებული ბრენდი არის უბრალოდ არ მინდა კონკრეტი ისგან თქვა აა თუმცა ეგეთ ეგეთ მომენტები ხდება რა ანუ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აა აგრეთვე რაs რომ გუნდი როგორი არის რა კრიზისული სიტუაციების დროს კი კიდევ წავშალოთ ამ ნიუ-იორკის საიტიდან ახერო გადადიხართ დიქტატორულ მართლობაზე. რა დიქტატორული მართლობა არის ერთპიროვნული მართლობა. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ აბსოლუტურად ყველა გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ერთ ადამიანმა, რა. ბუნებრივად devkitა გუნდი, ანუ ერთი ადამიანი კარგენ კრიზისსაც რა, ხoquთებით, იმიტომ რომ რაღაცა მომენტში უბრალოდ ერთი ადამიანი ვერ შეძლებს, რომ უბრალოდ ამდენი ინფორმაცია და ამდენი გადაწყვეტილ სიტუაციები, როდესაც აა სიტუაციები, რომელიც შესაძლოა ნიშნავანი არის გუნდის შეკრა და გუნს უნდა გამოუჩნდეს რაღაცა გარკვეული პასუხისგებლობები რა, ან როგორ რაღაცა კეთდება, ნახე. გაჩნია კრიზისის დონე საერთოდ, როგორი კრიზისი არის და რამდენი მიმართულებით შეიძლება განვითარდეს. ანუ კრიზისის დროს ყველაზე ნიშნავანი არის რა, რომ ერთი რო სწრაფი გადაწყვეტილებები მიიღო, მიიღო ხისტი გადაწყვეტილებები, აკრძალული გადაწყვეტილებები, ისეთ გადაწყვეტილებები, რომლითაც სხვა შემთხვევაში შეიძლება იყოს აბსოლუტურად არაპოპულარული. ა სრული სერიოზულად ვიძახი, ანუ შეიძლება ისეთი ძალიან ცივი გადაწყვეტილება მიიღო, რომ ძალიან პევრი კრიტიკა მიეღონდეს, მაგრამ რა ხან შენგა კაღებული დიქტატორულ პერიოდში მართლობის კრიზული სიტუაციაში ამ შემთხვევაში შენ ნუ მიიღო და უნდა შეძლო კიდევაც ამ კრიზის კრიზისულ სიტუაციაში კრიტიკის ესეთ ყოყატანადს რა. ნახეთ რა ხდება, ამ დღეს აკეთებ რას, რომ შესაძლოა შენ ხარ კრიზის მენეჯერი შენagroeb gums რა. გუნს ახ rov და გჭირდება რა რომ ამ გუნს უნდა itrileb გარკულ პასუხისგებლობებს და ამ პასუხისგებლობებში როგორ ხდება ნახე ერთი ადამიანი არის რაღაცა კონკრეტულ საქმეზე პასუხისმგებელი მეორე რაღაცა მესამე და ასე შემდგომ არა რამდენი ადამიანი ჭირდება ეს ყველგან დამოკიდებულია თვითონ კრიზისული სიტუაციის იდან გამომდინარე და მისი შესაძლო საფრთხეებიდან გამომდინარე ანუ ნახე რა არის შეიძლება რაღაცა კრიზისული სიტუაცია იყოს რომელიც შედგება ხუთი ნაწილისგან რა პირობიტად რისკი რომელიც არის მომწოდებლების მხარეს რისკი რომელიც არის თანამშრომლების მხარეს რისკ მენეჯმენტის მხარეს, მართ მარკეტინგული აქტივობის ხარეს, ასე შემდეგ, მაგრამ ამის გარდა არსავს კიდე თეორიულად სხვადასხვა რისკები, რომლებიც შეიძლება რომ იყოს ამ კონკრეტულ სიტუაციაში, ორგანიზაციაში, რა. ანუ მიდგომა, მეთოდი როგორია, რა, არჩევ გუნს და გუნს აძლევ კონკრეტო პასუხისმგებლობებს, ვინ რა მიმართულებაზე არის პასუხისმგებელი და ვინ რა უნდა გააკეთოს, რა. ა ამ მოძრულად ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის, ნახე, რომ ა ყველთვის უნდა დასახო, ანუ ორი ვარიანტი არის, რა. ა ერთი არის აი ძალიან კრიზისული სიტუაცია როცა არის აი ძალიან კრიზისული სიტუაციის დროს იღება აი ძალიან სასტრაფო გადაწყვეტილებებს ან ფაქტურად ომში როცა ხარ რა ეს ესეთი თემა არის ხო ძაართული მეორე შემთხვევაში არის რა რო კრიზისული სიტუაციის დროსაც საჭიროა დაგიგმა დაგიგმოს მუშაობს აი ეს რეალურად ეს ეს გუნდი რა ყველა მ უნდა წარადგენოს თავისი გეგმაა სამოქმედო გეგმა რა у брао ничего ламан не ари ра, кризисули სიტუაციების დროს უნდა გაითვალისწინო, რომ გადაწყვეტილებები, რომლებიც მიიღება, არ უნდა იყოს ძალიან ханмокле, ანუ არ უნდა გაიხედო მხოლოდ რამოდენიმე დღედან საათითაც გაჭნია და სიტუაცია ზსაუბარი. ცოტა მოგვიანებითაც უნდა მიიღო გადაწყვეტილებები, იმიტომ რომ მოგვიანებითაც უნდა გაიხედო რა რას მიმოქცემს ეს გადაწყვეტილება. რატო ეხა აგიხსნით რა. შეიძლება შენ მიიღო კონკრეტული გადაწყვეტილება ეხლა, რომელიც არის დღეს წორე, რა, მაგრამ э амгадацквиლებამ შემკარკვული პერიოდის მერე მოქცეს ძალიან არასწორი შედეგი, ეს ოგვად, იმიტომ რომ გრძელვადიან პერიოდში დაგარტყას ძალიან სულად. შეიძლება დღეს მიღებული გადაწყვეტილება არასწორი, არაპოპულარული გადაწყვეტილება იყოს, მაგრამ ამან მოქცეს ძალიან კარგი ეფექტი კარკვული პერიოდის მერე. ამიტომ ძალიან იმ ნიშნულობა აქვს ამ ინტერნეტის პრობლემას, როგორ მიუდგებით а нам конкретную ситуацию шехтуებთ, имиторо а ай эсეთი ტიპის გადაგვეთილებების მიღება გჭირდება. ძალიან რთული გადაგვეთილებები არის რა, მისაღები, მაგრამ ნახე რა არის, იცით რომ ყოველ ყოა ადამიანი, ვინც არის აი ამ გუნში, ა ნეკა ერთიანებული. ამ ყოა ადამიანს უნდა კონდეს ესე თქვა თავისი შესაბამისი, მ ა თავისი შესაძამისი რკვეული მიზნები რას უნდა მიაღწიოს რა ანუ პიროבתაც შეხარ პასუხისგებელი და უნდა დადო ეს შეხარ პასუხისგებელი ამაზე და ეს უნდა გააკეთოს შეხარ პასუხისგებლ და ყველაზე კარგი რა არის iciente ა გუნთან გუნთან არა უშო დიმ გუნთან რომელთანაც შენ უშო რაღაცა კონკრეტულ სიტუაციაში არამედ რა თუ თანამშრომლების გუნთან ან მოსახლეობასთან რა საუბარი არის საჭირო ხდება ეს კონკრეტული გადაწყვეტილებები საჭირო არის რატომ მივიღეთ ეს გადაწყვეტილებები ვიღეთ ამ გადაწყვეტილებას ეს ადამიანები არის ამაზე პასუხისმგებელი და ასე შემდეგ რა ანუ აი ეს პასუხისმგებლობების მომენტი ადგილ შეუცვლი იქნება ინტერნეტის პრობლემა არ კონდეს იმ დენად ხო ანუ საათი დიმიციონობა აქვს რომ აი ეს პასუხისგებლობების მომენტი სწორედ იყოს განსახზრული რა ხვდებით რომ ვინ ვიზე არი და ყველამ უნდა იცოდეს ან უნდა იცოდეს ეს პოზიტიური 메시ჯი არის რომ ჩვენ ავიყვანეთ ეს ადამიანი რომელიც არის პასუხისმგებელი აი ამაზე რო აი ეს იურიდიული პრობლემები რომელსაც გვაქვს უნდა მოგვარდეს და ეს უნდა მოგვარდეს ძალიან მოკლევადაში ხვდებით იმიტომ რომ აი, ესეთი ტიპის მიდგომები არის საჭირო კრიზისული მენეჯმენტის დროს, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ამისი გაპიარება და ამისი მოტივირება, იმიტომ რომ როგორი რაღაცაა, შეიძლება დაალაგო იურიდიულად მოწოდებლობтан დაალაგო და ასე შემდეგ, მაგრამ დააგდო შენი ორგანიზაციის, ანუ რაღაც ადამიანთა კომუნდის ან მოსახლეობის სულიერი მდგომარეობა, რომელიც მე ისე მაგრად დაგარტყოს, რომ შეიძლება მეორე კრიზისში გადახვიდე რა. ამიტომ არის რა, რომ არიან ლიდერები, რომელსაც არ უყოს ხოლმე რა, ანუ საქმე საქმის გაკეთება უშენია, ვიდრე უрал ლაპარაკი, მაგრამ ორივე არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ კარგი ლიდერი, რომელიც არის ხარიზმატული ლიდერი, მან უნდა გააკეთოს ეს თქო, კარკეული საუბრები კარგი კომუნიკაციები უნდა აკეთოს ესე თქვა მეორე მხარესთან ანუ მოსახლეობასთან გუნდთან რომ აი ამას გავაკეთებთ ჩვენ აი ამას შევძლებ და აი ესა გვაქვს და გიგმილი და ვიბრძოლებ ბოლომდე და არ დავი არ დავიშლებთ და ესე თქვა არ დავიხევთ უკან მამას ბოლომდე არ მოვაგوارებთ ხო იცით? აი ეს გაძლევს რა, ასეცი რწმენისაშველებას გაძლევს ეს გაძლევს იმისაშველებას რომ უბრალოდ ინდო იმ ადამიანს რომ აა უნახე რა მაგარი ლიდერი ქყავს და აი ამ ლიდერი ლიდერს მეუყვე ბოლომდე, იმიტომ რომ მე ამის იმედი მაქვს თქვენ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და კიდევ ერთი, როგორც მინდა ვისაუბროთ კრიზისული სიტუაციების მართვა არის ერთი ზღუული მნიშვნელოვანი წინასწარი მომზადებით. ხა აგიხსნით რა შეეხება ეს თემებს? აი მაგალითისთვის კომპანიებს, ქართულ კომპანიებს ნაკლებად აქვს თხოვნა რა ეს კრიზისული გეგმა განსაზღვული წინასწარ, თუმცა უცხოურში ძალიან ბევრი კომპანია აკეთებს რა, ანუ თალკე დეპარტამენტიდან თალკე დირექტორისკი ყავს, ეს თქო რისკების, ახლა რისკების დირექტორი მაგალითად ზახიათარი აქვს ჩვენთან სადაზღვევოში და საბანკო მიმართულებით, თუმცა на самом маршруле взагань наклепად არის ესე ვთქვათ პოპულარული რისკების მენეჯერი რა რისკების დირექტორი ესე ვთქვათ თუმცა უცხოეთში ძალიან ბევრი რისკების დირექტორები არიან რომლებიც ფიქრობენ აი ამ ყოლაფერზე ფიქრობენ რა რისკები არსებობს რა შეიძლება მოხდეს და სახავის სტრატეგიებს რომ აი ამ შემთხვევაში როგორ ਵਿქცებით ხო აი რა თუ კეთდება ხოლმე მაგალითად ხანძრის დროს რომ ოფისებში არის ესე ვთქვათ ნახაზი გაკეთებული რომ როგორ უნდა გამოხვიდე I am shenobidan. Rato kho, imitoro tsinasaro ipo vigatsa mipikra es riskebi gatvala da moemzada amisatves kho, rato ari cechqmakre magalitot. Sustad igive situatsia ari nebis meri sqa krizisuli situatsiis dros, magram etsira ari problema mandro, aq pandemiis shemtkhvevashi arvin ariqo magalitot mzad aiam khela problemistvis ra da, nu shedegepsats dges ყიდოთ ყველანი რა რაც არის სამწუხაროდ მაგრამ არის კიდევ ერთი მეორე ნიუანსი ეს არის სტრატეგიების განსაცვლა რაი მაგალითად სამხედრო მიმართულებით ხო თავიდან ბოლომდე არის რა რომ ერთი არის ნაწილი რომელიც აკეთებს წვნებს და ეემზადება რაღაცეებისთვის მაგრამ მეორეს მხრივ არის ნიშნავანი ყველა შესაძლო სტრატეგიის და რისკის წინასწარ გათვალ და წინასწარ რამოდენიმე ნაბიჯის განსაცვლა ანუ მესობელი ზემოდან მარჯვნიდან მარცხნიდან თუ შემოგიიტევს, აქედან შემოგიიტევს თუ იქედან შემოგიიტევს თვითმენავები წამოვა თუ არც თქვენ მეხები წამოვა, შეტევა როგორი იქნება, ეს შეტევაა ესე ვთქვა, არ ვიცი დრონები თუ არა აქ მაგასაც დეტალური მნიშვნელობა აქვს. უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს რა, რო შე კონკრეტულ სიტუაციაში როგორი იქნება. ანუ თუ გაქვს კრიზისული მენეჯმენტის, წინასარი მომზადებული გეგმა ძალიან მაგარი არის, საფანძვროების შემთხვევაშიც ისი არის რა. ეხა პირობითაც ვიზახე რა. არის მოსალოდნელი ა რა რომ ხანძარი იქნება ზაფხულშია უცერი იქნება ხანძრები ხო გვაქვს გარკვეული გამოცდილება უნდა ვიყოთ მზად ამისათვის ხდები ანუ მზად რო კრიზისულ სიტუაციაში ახარ დავიბნეთ ესე ვთქვა რა და ვიცოდეთ რას როგორ ამაი რა დააკეთებთ ხდები იმიტომ რომ კრიზისული სიტუაციების მართვა ძალიან ხშირადა არის დამოკიდებული სწორედ მომზადებას. ანუ რამდენად კარგად ხარ მომზადებული, რამდენად კარგად გაქვს ნაფიქრი წინასწარ. იმაზე რომ კრიზისულ სიტუაციებში რას ვაკეთებთ. ანუ ძალიან მაგარია ყოლა ლიდერისთვის ძალიან მაგარია, რომ შესაძს ყავს მინიმუმ ერთი ადამიანი ეგეთი, ან სტრუქტურა გააჩნია რა, ორგანიზაციულ ერთეულზე მოგვაქვს აუბარი. რომელიც ფიქრობს აი ამ ამ რისკებზე, რომელიც ფიქრობს აი ამ კრიტიკულ მიმართულებაზე, ესე ვთქვათ. და ყოველთვის ამზადებს და ამზადებს ლიდერს და აძლევს რა ესე ვთქვათ, რაღაცა წინასწრჩეებს, რომ აი ამ შემთხვევაში ასვა კეთებ, როგორ ვაკეთებ და რანეირად ვაკეთებ, რა. ანუ საბოლოო ჯამში რომ შევაჯეროთ ესე ვთქვათ და შევაჯამოთ ეს საკითხი, რამოდენიმე ნიშნულოვანი ნიუანსი იყო, რომ ეს დღეს ჩვენ კონკრეტულ საუბარია, ეს პირველი ეს არის რა, რომ ძალიან დიდი ნიშნულობა აქვს راس, რომ ჩვენ როგორ ვემზადებით კრიზისული სიტუაციებისთვის რამდენად სათwart რამდენად ჩანს ლიდერი რომელიც იღებს საკუთარ თავზე პასუხისგებლობას რამდენად გადავდივართ დიქტატორულ გადაწყვეტილებებს და არგვეშიニア გადაწყვეტილებების მიღების და არა ისე ვიქცევით როგორც პიროვითად მე კი მინდა ამ გადაწყვეტილებების მიღება მაგრამ და მოკლედ ვიღაცას არ ეწინოს ეს გადაწყვეტება და მოდი იქნება რაღაცა შუალედური ვარიანტი გავაკეთოთ. კი ეს არის სტრატეგია, ეს არის ძალიან საინტერესო მიდგომა, მაგრამ არა კრიზისულ სიტუაციაში, ეს არის ჩვეულებრივ დახმარებულ სიტუაციაში კი ბატონო, ძალიან კარგი არის, მაგრამ არა კრიზისულ სიტუაციაში. ან დრო კრიზისო სიტუაციაში საჭირო არის აბსოლუტურად სქונהერი მიდგომა, რომელსაც ჩვენ ახლა დღეს კონდოს საუბარი. ლიდერი უნდა გამოჩნდეს, ლიდერმა უნდა შეძლოს საკუთარ თავზე პასუხისგებლობის აღება, იბრძოლოს ბოლომდე და ჩანდეს ყოველთვის ხალხთან. ჩანდეს, რომ იქ არის და იგრძნო ნახალხმა, რომ არის მისი იმედი შეიძლება კონდეთ. ანუ რატო იყო ხოლმე რომ ომიანებ ომიანობის დროს მეფე თუ ჩანდა, ჯარი უფრო მაგრა იბრძოდა, ხო? იგი მეტო, რომ ეს არი ადამიანების ბუნება და ადამიანებს ჭირდებათ ესეთი ლიდერი, რომელიც გამოვა, იტყვის, რომ მე ვიღებ პასუხისმგებლობას, შეStoreExceptionს დავუშვებ, მაგრამ ამ პრობლემიდან აუცილებლად გამოვვალ. ეს არის გრძოლის სულიស្queteba არის. ეს არის ის, რომელიც ჭირდება ყველას კრიზისული სიტუაციების დროს და მეცს გიპყვეთ. თუ ასარ არის საჭირო კრიზისული სიტუაცია, აუ უბრალო ლიდერშიპი შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ როგორც არ უნდა ვილაპარაკოთ, რომ გუნდმა უნდა მართოს ახაცა ესე თქო მგვალი მაგი და იყოს ამ მაგი და ზოგი მიიღონ რაღაცა გადასწორება არა მაინც ესე არ ხდება რა მაინც ადამიანები ყოველთვის მიყوبდიან ერთ ლიდერს რომელიც შეიძლება მეტნაკლებად ჩანდეს ან არ ჩანდეს მაგრამ მაინც მიყوبდიან ერთ ლიდერს ამიტომ ლიდერშიპის თემა ესე თქო ადამიანებში იყო შეიძლება audit განვე აი გამოქვურლებში რომ თარბოთ ადამიანები იქიდან და დღემდე არის და ესე თქო ყოველთვის იქნება ეს ეს ყველაფერი ა აქ შეიძლება ისტები მე არ ვიცი ალბათ კომენტარები არის და ამ კომენტარებს შეიძლება ისტები რომ ვნახო, მაგრამ სამწუხაროდ ავტომას გუშინაც ვერ ვნახე კომენტარები ან შეკითხები რა იყო. ეხლა სამწუხაროდ აქ ვერ ვხედავ ან არ ვიცი რა ცხوانه ერთ უნდა გავაკეთო. შეიძლება ისტები რომ მეৰে ვისწავლო ეს ყველაფერი. но сам то как вам нечасно да мере თუ مين რაღაც შეკითხვა დაწერეთ მო და მოგვიანებით გაგცეთ მასზე პასუხს. Могли ძალიან დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, გისურვებთ წარმატებებს და გისურვებთ იმას, რომ რა შეიძლება ცოტა კრიზისული სიტუაციები გქონდეთ ცხოვრებაში, მაგრამ აღწოდეთ კრიზისული სიტუაციები აუცილებლად იქნება, აუცილებლად იქნება პრობლემები. Чем в здоровящис თქვენ в здоровящис და უნდა იყოთ წინასწარ ძალიან კარგად მომზადებულები ამ ისვიზე. თან აწყوازის მნიშვნელოვანია, უბრალოდ არ არ შეგეშინდეთ, რომ გახსოვდეთ, რომ თქვენი ყველაფერი შეგიძლიათ, თქვენ შეგიძლიათ ყველა პრობლემიდან და ყველა გამოწვევიდან გამოძვრეთ, გამოძვრეთ არა, გამოხვიდეთ, გამარჯვებული, კარგად გასწავლი, მომზადებული და რა თქმა უნდა მიაღწიოთ იმ დასახულ მიზნებს ამ პრესისურ სიტუაციის მერე, რომელიც გიქნებოდა, რომ შესაძლოა თქვენ დაისახავთ მის მინერაობის დროს, ანუ ამ დეანაზის შემდეგ რა. მოკლედ, დიდი მადლობა რომ ისმინეთ. აა რა ვიცი? წარმატებული დღე და უახლოეს დღეებში კიდევ მესამე masterclass-ი გვექნება ესე თქო რა. აბა დროებით